Danke, wie mir das betrifft. Zuerst hat man gewonnen, ja, echt cool, dass man heute. Wie nicht, sie hat den Preis jetzt einmal gedreht. Gute Zelle, ja, da kurz sind. Exi. Gute Tür, exi Zelle, ja. Schön, du siehst, wie sie die Gewehr hat. Man kann nicht das Deckdator lehren, aber. Diagnostik, dass du da bin. Zrawa, so muss man bin. Sehr zu schlüren. Der. Hat er nach sehr, man kann das kaputt, ja, hat er. Neurigens ist nach Zermoy. Dann hat er nicht mehr gejagt. Adwalian ist gerade durch die Wappe. Albert, du warst. Moi, Zadet. Hat er uns das Wappe, was Gulis muss. Er tiki, ich muss uns sagen, du tarest. Mit der Mann ist es. Schön, es hat er zwei Institutionen sind dort. Okay. Was sage ich dir? Zachar? Ho. Eight. Rua. Summit Entertainment. Sechs, ich schier hat gehabt. Verga, verga, das war getrebt. Der, wird es mir gar nicht. Adwalian ist gerade durch die Wappe. ერთიანი შემთხვევაში ის იგულის ხმება, რომ სექსი ძალიან იშვიათად გვაქვს თუ ის, რომ საერთოდ არ გვაქვს. მაშინ თქვენი სკალა ნულიდან უნდა იწყებოდეს. We do it pictures. მაგალითისთვის ავიღოთ ეს კვირა. Weekend-ით უნდა ჩავთვალოთ, რა თქმა უნდა. Mr. და Mrs. Smith-ები. Describe how you მეამეთ როგორ გაიცანეთ ერთმანეთი. ერთმანეთი კოლუმბიაში გავიცანით. ბოგოტაში. 5 წლის წინ. 6. Right. 5 წლის წინ. 5 წლის წინ. ბოგოტა, კოლუმბია. 5 თუ 6 წლის წინ. რა მოხდა? ვიღაცამ ბარაკუდა მოკლა, პოლიცია ტურისტებს ეძებს, რომლებიც მათ მოგზაურობენ. ფერ მარტო მოგზაურობთ? ანდა სოლო. სენიორა, თუ შეიძლება თქვენი პასპორტი, თქვენი საბუთები მაჩვენეთ. მარტო ხართ? სენიორა. მარტო ხართ? Está sola. No. Ara. No, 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 no. Ara, ara, ara. Está bien. Y siempre tenés que darles. She's with me. Está bien. I'm Jane. Me, Jane, Ivar. John. Me, John. Se siamo no. Siempre se hace. Сула се гави мртвос холме. Гави мртвос. Далиан карги, вице квот. Авас патрол на паченко. Юниру мало пала, енна фария зон. Хангер ауэ инсектс. Undeducting, the CIA was on the phone. Well, such is life. Latino Caribo. It's good in your head. Latino Caribo, Mondo Bongo. Nobody said it was fair.
დილამშვიდობისა, უცნობო. დილამშვიდობისა. მომსახურე პერსონალი სადღაც გაქრა, მე რაც შევძელი, ის მოგართვი. გმადლობთ. ძალიან გემრიელი. დღამოუწველო შენთვის ბრძერო მომენტანა. აკეთ მომბზანდით, ქალბატონებო და ბატონებო, სადეთ? არ წააგებთ? ლამაზო, აგნებედი სადო? პრიზ მოიგებ. ხომ წადოთ. აი ფული. ეცი თოფერო რომ დაიჭირო. აკეთ მომბზანდით. აი ესე. ასე? ხო. უნდა დაომიზნო. მომიზნებ. ნუ დამცინი თორემ მოკლავ. Cheers, let me tell them. Can we still get some? I'm going to get some. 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 შარი სამლეს როგორ? ახლა გადებს მომართლებ ხოლმე. გაჩერდი, გაჩერდი. იმ ხალხს რა ხო თქვენ ახევარია ეს ხალხი. შემიყვარდა ის ჭკვიანია სექსუალური კომპლექსო, არაჩვეულებრივი გემოვნება აქვს და თან უბრალო არ არის. საინტერესო ტიპია, მოკლედ ისეთი მაგარი ქალია. როგორი ჯერა შემხვდრია? მე და გლედისი ორ ნახევარზე ძალიან ვიცით თეთრონეს და მე და ხორცით. ურთიერთობა სამოძველი უნდა ქონდეს. შენება რომ ძალიან ჩქარობთ. ხომაცი დაფიქრებლად არასდროს არაფერს ვაკეთებ. ეს ტიპი სად მუშაობს? შენებელია. სერიოზულად არის ჩართული მაგ საქმეში. თქვა თოლსტრიძე ვიღაცის სერვერი ავურებს. ის მაშინ იგაჩნდება შესაკეთებლად. მოკლედ კომპიუტერების ბეტმენია. ისიც ისეა შეყვარებული როგორც მე. მოკლედ ერთმანეთ შევეფერებით. ნახევარწრეზე დაშორდებით. მედი. მე მასალობად ხობრა. რა? მე სოლად მომყავს, მედი. რა? ვერ გავიგე. თოლად მომყავს. არ მესმის. გეყოფა ნურთან. მოდი რაღაც ცისრულს ამბობს. დაქორწინება გადაწყვეტეთ. ხუთი თუ ექვსი წლის შემდეგ. ვიტრებია გამოსაცველი. აი, კიმე როგორ მოგეწონა? მე მგონი არც თუ ისე დამაჯერებელი იყო არა? აა, მეც ასე მგონია. კითხვებსაც რაღაც სულელო ზგუშამდა. მასთან თუ ვივლით გზაში 1 საათი მაინც დაგჭირდება. თანაც ზუსტად პიკის საათის დროს 4 საათზე ჩაგწერა. მე მგონი ეს არაფერს შეგჭირდება. ესე იგი, საკითხი გადაწყვეტილია? ხო, გადაწყვეტილია. ძალიან კარგი. ხომერ დაგავიწყდა 7 საათზე ვახშამზე გელოდები. ზუსტად მაგდროს აფიქრები, აბა შენიც.
ვინმე თუ დამერეგავს ბოსთან ვარ, გაიგე? Давай босс мне барებს. Супер давали до на моцес. Гетмис ეს ასტიშნებს. Эра Петерс. Угацავ ჩემო ნამოზე თუ შეიძლება ყავა და მისხი. შაქარი უნდა გენენება. Мадло. Амадლე. Where do you think you're going? Босс, ну чем я хвал? Вити, ის უკვე ხედავს. Ладзело. ხალხი 25 წელია აქ მუშაობს და ამ ლიფტში შესული ჯერ არავინ მინახავს. გამომართვი. ეს არის დავალება. ო, თავისუფალი ხარ. საღამოშვიდობის საყვარელო. ზუსტად მოხვედი. ეს თუ მოუკვე შემომივიდა. მე ვაღეს ბალახის აღრიჯი გარე დავტოვებია. სამსახურში როგორ მიდის საქმე? ედის რა. მე ახალი ფარდები ვიყიდე. მართლა? შეხედე. რა სიტყვი? Макдональдс. Ერთ კაც გამოვდაცა ხელიდან, იმანდა მას რო აღება, მაგრამ მაინც ვაჯობე. დენგან არ მიდის. ფარდებს მომწვანო ფერი დაკავს. იქნებ დენას ახალი ქსოვილი გადავაკრათ და სპარსული ხალიჩაც ვიყიდოთ. იქნებ ისე ძველი ფარდები დავდო და არაფერს შეცვლა არ დაგჭირდება. ამაზე ხომ უკვე ველაპარაკეთ. მახსოვს იმაზე შევთანხმდით, რომ ცოტა ხანს მოვიძლიერით. თუ არ მოგწონს, შეგვიძლია უკან დავაბრუნოთ. ოკეი. ძალიან კარგი. არ მოგწონს. ოკეი. არა, უშავ შეეჩვევი. ხო. ლეური პროცენტი მარტამდე ნულია. მაშასე ვიწყებ მეორე სერიას. ამჯერად მარტო მოხვედით. რატომ გადაწყვეტეთ ჩემთან მოსვლა? ზუსტად არ ვიცი, მაგრამ თავიდანვე მინდა ერთი რამე დავაზუსტო. მე ძალიან მიყვარს ჩემი ცოლი. მინდა რომ ის ბედნიერი იყოს. მართა სიგეთე მინდა მისთვის, მაგრამ არის ხოლმე მომენტები. Сюда сварезинеб. Хуцо чедавитинеб. Ჩვენ შორის უზარმაზარი ოფსკროლია. ყოველდღიური უსამონებებიდან დათან ერთმანეთს გვაშორებს. მითხარით რა ქვია ამას? ოჯახური ცხოვრება. არის ერთ გულახდილ დაელაპარაკოთ. რა ვიცი. ნახე, მაინც სამი ვარსკვლავის ეს. ეს გონი რაღაც ახალია. ამე დავამატე? ჰე? გამოვიცანი? ბარდა. ბარდა? ანუ როგორი მწვანეა.
Вы же из-за Марили Маматуры. Шуашидевс. Шуашидевс? О, са Марили Зуста Шуашидевс. Рандерат гулахтили хартмастан. Сакма от гулахтили вар. Мемас. Арнат гуат. Убрало другурт гуэлас, мэц макус рагат сайдум лэр бэби. Хмерцо, чема. Шен хар, рогур шен машина. Баба, дэй дзюр пасу, агац эс вэдзэв дэй. Шен амин дэй хар? Дэй хац адзи ад маэр дэй ори дэй упир машин сарвари машала. Калак из центр шима мэдзэв сцасула. Болмана бэ тарамэ дэй одит? Вици. Мэрэм? Ау цэлэ бод мавал. Ну нэрэй улэб. Мали дэм рундэбэ. Албат гони е тоа што тука има тоа проблем. Маграм град се нешто со плюшин милион на битсвус и ги има проблема апс. Пепин пренавил цачи гава. Гасагебия. Рваасиани цитардам. Итхоззем инсайдер ули информации спирят царгим лобаши гамок не беша сахар. Пасы упасуха. Мерча уния салата дуагато. Эсу промет сиемони вас манеджерсо. Паэр? Марта Стюарди. Марта Стюарди диях. Атасиани цитардам. Мик Джагерма райни дэт пуртхэвис церемонии издрош цинни гуре ганацхада. Эстрада цинну аамю губару. Мэ лорди ститул смовит холо. Гид Ричардси. Холод та нам шумоле бистус. Формаци. О. Там шум. Ах, рагинде. Навате, туалети са дарес. Машини. Ме, лахтева, покаш там шум. Муц хоре псалко будут, цади гайяре. Чуе, зеба бите машин. Туру салци нам не будут, храме. Ари ци асти шамш, гайяре. Иди его, асти ты бабар, гасти ты его. Шевел ты, мегу брюгу, чел там ходит. Нахт хул чаму ты его. Магари я рэгия, задиан магари я. Ну, шенет, ай хун хэдэв, пули мэгу, нахди пули мэгу. Га интересэв, ту ар га интересэв. Гарги не бат хуйни, ту ца, ту гэн рай эцит погори ста маш. Я магари пехтац мэн бэгат шуэц мэгу. Мэрта чема. Ավող ուտախլ ամաս, այդ այդ ուչպալից կամի, չէ ես դեմը դավուշտ է, ես իղբլիանիս կամի է, մեր ես արդ է իղբլիանի, իղբլիանի, չերեղ մոսուլա, ոտա սանամումա, մեն մարում է դավուշտ ես, գարգի, հանախմախարդ, Субтитры создавал DimaTorzok Мартла, субтитры создавал DimaTorzok Сергей Гагу Мартла. А вас махшив дед, танкши чади. Мойго, давац мойго, хочешь?
60 დოლარია. მედი. როგორ გათამაშდა? მე თემოზურე. დავლიოთ. ჩამოდი. ზუსტად ათენში გაარტყა. ეს ვინაა? ბოდიში რა ეღვლიანი? ბოდიში ხდე ძმაო, ეს დაჟდა სათამაშოდ, რა ასეზამ, ხდება ხოლმე. შენ რა ეღვლიანი ხარ? ხო? სერიოზულად? რა იყო ბიჭო, სამუშაოს ხომარაძე? შენ ხარ ჩემი სამუშაო. შენ სამიერებს ვოლი ყოფილა. შენ თუ დიბიჭი ხარ? ხო. მე რა იცი რა მოსდით ცუდ ბიჭებს. უჰ. ნიჭებია. მე დამსაჯე. არ უნდა მიგეყიდა იარაღი თორე გაცილვისთვის. Mr. Asin. Mr. Asin. Okay. როგორ ხართ? აა, კომა, გულმანი თან მაგვიანებ. გლარია. ხალა. ტაქსი? ეგან, საღამოშვიდობისაც ვიფასო. საღამოშვიდობისაც აყარალო. არ მეგონა რომ სახლში იყავი. ო, სპორტ კაფეში შევიარე, რამდენიმე ხელი ვითამაშე. მე რა რაკენი? მოვიგე. მოუძადეთ მეზობლებო. გამარჯობა სუზენ. გამარჯობა. რა ლამაზი სახლი გაქვთ. დიდი მადლობა. მოუძადეთ ფროთ. პალტო მომეცეთ. რა ლამაზი გაბაგაცვია. დიდი მადლობა შენც. როგორ ჩაძავდეთ? სულ მიგატოვებთ. სიგარას მოწე. არა, არა, არ ვეძებ. როგორც ეს ეთყო და ჯანსაღს ხელში, ჯანსაღი სული არა? მეთანხმები. არ მეთქრა ახლა როგორც უცნობელი ხარ. რა ვიცი? რა მეძალებ? აი, ასე ამონები დავლებდი შარდონეს. შარდონეს გოგოებო? მამა! მოდი ჩემთან პატარა. წავალ რამეს დავლებ. ამას არ დახურავენ, ნებისმიერ სასალიან ჯგუფს, საღამოშვიდობისა. გამარჯობა ჯონს, ხოჯ დალებ? დიახ. ჯონი, როგორ ხარ? სადენ ახაფულს? ჩემს სულს ვაბარებ. ეს კი წინ და შეინახავს. ჰალო. ო, ჩაკი დააძინავს. მე თუ რა კარგია გილოცავთ. ახლა ალბათ სამზარეულოს ავეჯის ყიდვას მომახერხებ. ო, ღმერთო. საწუმარიც რომ ჩავითვლა მაინც არ მიშველის. იქნებ ცოტა ხანს გამომარშვა ბავშვი. რა? არა. ძალიან გთხოვ, მაინც ორი რომ გამომიცვალო. მე კარგი. მოდი პატარა. ხომ მე ბავშვები ყველაფერს გრძნობენ. აი ნახე როგორ მოეწონა. დღეს ძალიან ლამაზი გაბაგეცვა. მადლობ.
Дилам шедобиса, мистер Смит. Атланташи и сеу проблемы бигуакс. Рогорц холотис, и сэрис. Квени дриури талони да таксис чеки. Гаде агде тэс сагэджи. Эд зирады хат сагути аргаут? Эс ангариши, эс эс тумрудан. Мадо. Сотап тхила дитсо де тарда каргот. Джобия конверчи чадот. Ахали объектис мунацами бимовида. Тали гаргилуи, гадав хадав. Мадо. Эд яхарис? Каригия. Гамаджиба мегобаре, рогор види сахме. Жале бурат. Беру шегит хогокс. Помашла, Джонни, чем ты ангеба дичем, салши, барбекюзе. Когда без горячей мигры бебит. Марту кацели ликнебит, маград габертовит. Чем сол шветуи? Гене мобилури гатхова. Рамны джирас плагис мепхана боги дебат солис гануна, его не бартуа. Шерега на гулеба, деда стана тацхова. Мерера, завлен магали деда мгавс. Ангали смайн сэр лобарек. Расац мина имас вагатеп. Саджи мас мимзан депс, сахс мина гевс, бутер бурдерс мигатепс. Нагуния, уйлат гадаве, димас на сахаре билат. Пароли Джон Смит. Пароли не регулия. Гамарджоба, Джон. Гамарджоба, Атланта. Эти вам кое-что бевры самошоу конда. Магам умахлеси категории из Девали Бекакус. Объектив имя Бенджамин Дансия, Мецахилат Танги. Чуни Гандолисту из серьезу сабтхэ страхмал Адгэнс. Дазвэрби сам сахурсун дагадасе. Агенты би объект с уэрпрентами Иоанне. Из адгили тексмети километри талис дашоре були Мексики сазуридан чрдилодит. Исе он дома вахер хором гадасатами объекти агар арсабобдеси. Эсарис Танги. Смитис виновен, когда даст урегулировать, да и ловит камшири сеансы из Датсвегас. Наводером гадрухе, тули ситуация в Гавс. Члены компоненты без судом азабитрован, угол гагуан отгурон. А мы там и дам сак, мы спрятаем, чем мы хеду. Объекты винарис. Мы же мы дам сак, мы симон отцами вилку и гадмоги из зеоны кантурашин. Давали вас трапат, сутта да халис хенету на шесу лес. Да, саги без. Делам чудобиса, Гогоева. Делам чудобиса. Гоши дали операции еще до гибли, а сети я объекты ганат гуре були агенты Айванес. Хвагава дави суплепт, ори ути умпармит горцни, джорма цимайданес. Ати кидев шоу кветет, гисменджес. Объекты виме Бенджамин Дансия, Мецахилат Танки. Серьезу ладамбо? Хо. Объект сазгорзе гаад арабен, педералур цихеши гадахавт. Операции еще дарбам, холод сазгорта нахлоше идлеба. Дамджир дебатанам гзавридан гадахибулли ганионис потоеби да уохлоеси самидри саминдис прогнозы. Бадраги объект смеятелеп суэрт пренамде, ромери цудабнаши митове була аэродром задачдеба. Сайтац гай хеда кудаган удабнума. Шаги длинные, Макмедо. Система чартулия, мы шаупс. Месса, мэр, гавши зэр вэртм прэмми. Шуак дэши вар, мали ад гузэр вэкнэмит. Гави гэр.
Ez nem akılda. Cez Xedev. Hava bir qatası operatiya iş çarşılığında. O qatıla da hitqo. Rax de be. Sən bizdən zonda şişəm olu idnən. Ham idiotma qoyla qeyma çagu işala. Gərgəyəm. Samo kalako birije. Kako se vam odmah čeni tromboni? Na hejera gijeku. Samo kalako araris. Şöyle. O büyük diyor operatiyi çatara vizyon aşıya. Datzekin! Ես դրոս ուղացան լամինախան, չենք կոն նույաս լետ չեմ տխոյում, բան վերադատ ուծի առա, մոգլետ պրովոլում է մի մոգս, չենց մոս տարի եմ ես նանախան, էրդի ծամետ մոգարի թորը, դա ախլովիտ ունոսախությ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  Desert mi irtmet? Mən çək aqt. Nəqini. Nəqini? Sənin qalqin. Vəsi nəqini qalqt? Şokoladis vanilis. Sat salqin, ərçərt yərin qorsu. Məqəmin, tuva uğrayım, məqəri gəmə uğa, gəsməyiz? Oğud tito burtular mı qoqa? Buluma da uğrayırım, gəmrəli gəmə uğrayız. Şərət istəbi. Məqəri gəm, şərət istəbi. Ləqiqə? Asətəmə qan varmam, şəm yüklə, problemə bəcə, inamda gəm Եթե զոգջեր ձալայան միջեր շեն թալապարագիտ, լեպտոպ մի մակուս, կավի գերում լեպտոպ մի գավուս. Սաստրապուզ ունդոր կահարբեով հինարիս իստիպի, ունչ խարով չանածարի մոմեցի, ջեին, չանածարի մոյիտան է, ռա, մամա ախազ Չոն շեր ստոմ ես դարշովեց ուզլվա առագոքս։ Ուծնովի բիրի չայերի է։ Հոմեցի մոտմեմ ես դատոյով առջեցլվա, իկնեմ դագինախա։ Սեսեմ իծի, որմուծ տարվա սաղատի գոքս։ Մոտմեմ ունդա մոյի շորոջեին։ Կոտցոն սակրովդի, շեգիտել է ձախույդը դա ախալի եղիտը։
მისი პატრონისთვის ეს ძალიან ძვირფასი ნივთია. ვინ არის პატრონი? იცი გლენ, მეგონა ამას შენ მეტყოდი. რაში გაინტერესებს მისი ვინაობა? ვიღაცამ ძვირფასი ნივთი დაკარგა, მინდა რომ დავუბრუნო. გამარჯობა ფილ, გამარჯობა ჯონ. ნახოთ, მეხსერების ჩიპი უფრო ძლიერით არის შეცვლილი. ჩინეთშია დამზადებული. იმპორტირებულია კომპანია Dynamics-ის მიერ. ცალობით გაიყიდა. ახლა ვე დავადგენ პირველის მისამართს. Alright, no name, just you know about არის მითითებული მხოლოდ მისამართია. Lensington Avenue, 570-50 სართული, ბლოკი A, ნიუ-იორკი. ეცი რა დაწესებულება? ლოკი ა 50-03 მაღალი ტექნოლოგიების სფეროში თანამშრომლების შესარჩევი სააგენტო აიტემპი ჯეიმს სმითი. შენ შეუძლებელია. შენი ქმარია. ატლანტიდან დაბრუნდა, აინტერესებს ვახშამზე რასაპირებ. ოთხარი რომ ჩვეულებრივ 7 საათზე სახლში ვიახშმებთ. ჯონ, სახლში ვიახშმებთო 7 საათზე. როგორ წოვოთეს? კარგ დროს მოხვედი. როგორც ყოველთვის. ეს შეკრეს სასე უნდა შეგვიძლია. ხო. დღეს ცოტა ადრე მოხვედი. ხო, ძალიან მომიყვარდა. მეც. შეგვიძლია დავიწყოთ? ხო. რას ვსემოთ? დღეს განსაკუთრებული დღეა.
შემწარე ხორცე გვაქვს, როგორ მიყვარს. მე დავიჭრე ძვირფასო. შენ დაღლილი იქნები. გმადლობთ. არაფერს. Сапсахуше горе мне сакме. Я ведь сирагас проблемами могу с комиссиостан докавширебит. Мртла? Хо. Сва фирмастан рагац рагацаебия гасаргвеби. Лобио гинда? Ара амалов. Унда гасинжа. Газронеболи ва кодаперс моагвареб. Аутилеблат. Пиропас гацлев. ეს ჩემი უსაყვარლესი კერძია. ძვირფასო, თუ შეიძლება მარილი მომაწოდე. Рано дава мате? Хо. Атланта Ширакене. Мец проблема ше мекна. Рага цебе гасаргови. Сакме сериозула да? Сирдус сидос რო საკითხები წდება. ხო. ვინ არ დალე? მე გავწმენ. დილოს მოვიდან. Jenny? Honey? Did it pass? გაჭერდი. არა, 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 არა. ეს შემთხვევით მოხდა. ჯეინ, ძვირფასო, ეს გაუგებრობაა. მარტო შემთხვევით მოხდა, გაჭერი მანქანა. ჯეინ. შენ უბრალოდ ყველაფერი ძალიან ახლოს მიგავს ხულთან. კარგი, მოდი ძალიან უშენ დავალთ. გაფრაზება არ გიხდება, საყვარელო. მოდი წანად გავარბიო ყველაფერი. გაჭერდი, ჯეინ. გაჭერდი, გაჭერდი. გაჭერდი. სალაპარაკო მაქვს შენთან. Куда вы лапарагот?
მოვდივარ. ვინ არის? გააღე. ასე მიგაგლამაზა. ჩემო ცოლმა. ჩემი მოკლა უნდა. ო, არ მიგვერს. დედისაც უნდა, ჩემი მოკლა, მაგრამ მანქანას მოვფრთხილდა. ჯენი კი ვაშკაცურად მოიქცა. ქალებს უყვართ ჩვენი ძამება. ნელა სადისტურად გვაძამებენ. ცდილობენ რაც შეიძლება, მაგრამ დაგგესლონ. იცი ამის გამო როგორ ვიტანჯებოდი, განვიცდები, წვალობდი. ახლა უკვე თავშმარდა. სადაც მინდა იგავდივარ, ვისაც მინდა იმას ხვდები. ეს თავარია, ტვის აღარავინ მიგურღავს. დედასთან ერთად ცხოვრობდა, იმიტომ რომ დედა ჩემი ერთადერთი ქალია, ვისაც ვენდობი. წარმოუდგენელი, ვიცი რა დაწფიქრებ. და მართალიც ხარ, თუ ერთხელ მოგატყუა, ესე იგი ნებისმიერ მომენტში მოგატყუებს. თუ ჯაშუშია, ესე იგი ადამიანებისგან ინფორმაციის მოპოვება ევალება. ფრანგული რივიერა, იახტა, ირანის პრინცი. ის კლიენტებს უნდა დაუახლოვდეს. ო, მოკლედ ეს ყველაფერი მართლა საშინელებაა. რა? რა თქვი? რა? შენი ქმარი დაქირავებული მკვლელია? შეუძლებელია. ნუ თუ იქნება თავიდანვე ასეთი გეგმა ქონდათ ოპერაცია ჯონი. ო, იქნებ შენ გიყვა თვალებდნენ. 6 წელია მომეწოდებოდნენ და აი ეს მომენტიც დადგა. ოკეი. კარგი. Here's the upside. ოპერაცია შევაჯამოთ. You don't love. შენ ის არ გიყვარს? არა. You'll kill him. და შენ მას მოკლავ. ამ საქმეში შენზე კარგი სპეციალისტი არ არსებობს. დიდი მადლობა. And then it'll be over. ყველაფერი. ჯონი მესმის ძალიან ხცვენია იმის გამო რაც მოხდა, მაგრამ მე ხომ შენი მეგობარი ვარ. ჩვენები ამას ვერ გაიგებენ. პირდები არავის არ ეტყვი. ალბათ მისი თანამშრომლები 6 წელია დაგვწნიან. მე და ფეხებზე დაიგირე. დრო მომიდა რომ ყველა სამაგიერო გადავხადო. მომისმენ ჩათოლე რომ ციგნის 150 გვერდი მან დაწერეს. ამ 150 გვერდზე ჯონის გამოდმებით ასრულებენ, მაგრამ შეიძლება ფინალი ბოლო 10 გვერდი შენ დაწერო. ანუ ბოლო სიტყვა შენზეა. Great talk. შენ მიგდესაუბრეთ რა? მე გმაყოფილება. შენით მომაყო. ეს მათხოვე რა. ეგ გადაწყვეტილებაც მომწონს. საქმეს დიდი მეხედა. ძალიან კარგი. You okay? როგორ ხარ? კარგად. გამამშვიდობისა. გამამშვიდობისა. შენი სარკი ყვარს. დაჭა. გამაშვიდებისა ჯონი. გამაშვიდებისა დედა. გამაშვიდებისა დედა. აბა გოგოებო დავიწყეთ. ივე ვიქვიტრები ნაგავი ყველაფერი შეამოწმეთ. ყურადღებით იყავით. რას ნიშნავს? თქვენი ქორწილია. მე გეკითხებით აქ რა გინდათ მეთქი. ობიექტის შესახებ ინფორმაციას ვეძებთ. ასეთი ბედნიერი არასდროს ყოფილხარ. ამ ოთახში დასრულებულია მუშაობა, გმადლობთ. არა ხო ახალ პატივის ზემას და გიყვარდეს ვინ ეს სიგდელია დაგაშორებთ. თანახმავარ. მე ჯონი თანახმავარ ცოლად შევერ და ჯენი და პიცა სიცოცხლის ბოლომდე მეყვარდება. რატება მისი სმით? არაფერი, სახს ვალაგებ. გამარჯობა მეზობელო.
ამდე როგორ ვერ მოახერხე სტუმრად მოსვლა. მაგარია. სასტუმრო ოთახში გავიდეთ. დიახ. შესანიშნავია დაგეგავთ. ეს რა მასალაა? წიფელია? არა, წითელი მუხა. მარტინ, წითელი მუხა. ბოლფის ტურნირში გაიმარჯვე. ისევ შენ მოიგე? ო, მაგრამ არა უშავს, მომალაცა შენ მოიგე. Ushini. Oh. Oh. Ushini. Zukna. მისი ფსიქოლოგიური პორტრეტი უნდა შევქმნათ. ბიზნეს მისაღწევად ნებისმიერ საშუალებას გამოვიყენებთ. ტელეფონის მოსმენა, საკრედიტო ბარათების კონტროლი, რადიო სიხშირეების სკანირება, ყველაფერი დასაშვებია. ხმის ნიმუში გვინდა. გამარჯობა, თქვენ დარეგე ჯონ და ჯეინ სმიტებთან. ახლა ვერ გიპასუხებ და დაჩერდება და დაგირეკავთ. მონაცემთა ბაზაში უნდა იყოს. ვის ვედებთ? ჯონ სმიტ? აუცილებლად ვიპოვეთ. Jane? Ra. I think I found it. Where vipove? Where? Sad. Here. Ak. Pete sensor breach. Ertserti gadamtsemi chaerto. Sikhshiris skanireba dazgebulia. Khom ktkhove samsakhurshi numirekavneki. Imedia jerese Mrs. Smith khar. Zainteresoa kidev randomi Mrs. Smithia chvens kveganashi. ცოტა ძიეს აღარა. ხომ ეს შეეძლებინებს მე სამსგესრულო. მე ეჭვება ამისთვის განგედაობა გეყოს. გავთხრა პაკეტიდან უნდა გავარტყდე. არა. ახლავე. შენ რა მართლა გონია რომ ამაზე დაგთანხმდები? მე მგონი 5 წელი საკმარის ვინ ყოფილიყო რომ მოგეთ გაგეცანი. 6. იმეორე პაკეტიდან არსა დარწავალ. ზონა სუფთა. ესე იგი. ოღონდ შევწებ. 58-ე სათული, ადიო სიგნალი, ზონა 1. ვიწყებთ ევაკუაციას ცეგერმის მიხედვით. ყველა თანამშრომლი საყურადღებო, ცხადდება ევაკუაცია. ცხადდება ევაკუაცია. ცხადდება ევაკუაცია. ადგილები დაეკავეთ. შიშარა. ჰასი! იდიოტო. ეზაში ხო დამოღებული და არასრულე? ჯონი ისლეს გვი პრობლემა ქონდა ახლა კი შენი სიბრიკუს გამო. კიდევ დაგემატა პრობლემები. უბრალოდ ახლა ეს ჩვენი საერთო პრობლემაა. ალბათ ჩემი სახლი მათ სამეზრად იქცა. ედი, ჯობია მომეხმარა. შენ რაზანებს ბუდის მოხდა გადაწყვეტე? მართლა გიჟი ხარ. 48 საათი მოხდეს, არა? რამდენი დაგჭა? 23? 22? 18 საათი და რამდენი მეცოტი? ესე იგი, სულ რაღაც 18 საათი გაგახრობენ. ედი. დედა, თავდასხმას მოგოლებით. იცი კი, ნახო გესროლე, ხომ თქვი, არ გამოხვიდე მეთქი. მე ვერ გითხრა რომ გამოვდივარ. არა, ასე ცხოვრება აღარ შემიძლია, უკვე მომბეზრდა ყველაფერი. გოდი ჩააზარდა თუკას. ჩემს სოს მე თვითონ მიხედავ. ის შენ ცოლი არა, შენ მტერია და ახლა ჩასაბრებული გელოდება რომ მოკლას. ედი. Got it. ვიპოვე. Now it's a lot of job here.
Do anima të bunak smija keni. Sa agento Black Ball ligis mentë? A i tempi të mrekao. Rëgur mi disak me ahal pent haushi. Që e stani shneot, ma adot të me da ka vizë ditë. Lëbargosh të atërisë samë sëkhurë, lipë të probleme bëshe e këna zërë. Tuk vinat, këllo që nësë gamok zamë njërë, që jamë të mësë. Që e këtë dhe tari qëherë, tak të avës pëshën dhe ratë këtë nëfë. Ese e këtë avës pëshën dhe ratë këtë nëfë. Jane? Sëkhurë, lë shenë khalë? Gjohë nuk kanë s'këna vëdhë gëpë të khilë, pak e dhe nëmë të të zahujde. Po me që në masat dhe të zavallë. Në rovi të rëdëvaron për le dëzlirë që kërga gjadili sa më sëmë e të sartullëve. Shënë të kërëjtë si të rjele. E se egi, ma kënë që kamabi? Më sëmë e lëfqia. Arë për e lërga më gjua, që më shëtë të zëblëbës të të nga du të arasë dhe sërë pasër di. Martla? Arë të gjitë e minë mërë dhe rëshemi të zlio. Më e di ma që e në rëshe gjitë zlio. E të cëtit. Sëmë zemi zgasat u nësë rebel të rosë se bombi e të montajë buli. Pide ori bombi sa të dariku da dziritat më khruqë e të mëgre buli. Ase? Kori më jakë në, vela periga sa gëbire. Qa interesua dziritat të rosë se të montajë buli bombi të më khseni? Dirë që shënë të ujtë në ortë këllë dhe gjonë. Nga kri kalak i den të remu sa së rullu bëshimë këzë Europa garantire buli kakus. Gargim? Këne pëzebim? Ama petkem. Bra? Midi, ama petkem. Pikro për mësar gëva gëtër? Kho, pikro për nga me do bargë gëva. Gargi, vituli. Khuti. Otkhi. Bra, mësë këmër me të bëjt. Ise përdebi sa shinë li, gëva. Shui të bëjtë, John. Ramokhta. What? Ramokhta? Khobu tkharim shvidobito. Lam dhe në prazë më omë zërë dhe që në që këtë vështuisë, më galitet. Që më të këtë të këtë që më vëllë të rinë? Anë, hejt dhe mazë dhe gjimë atë dhe lipë të të rungë amasë e inë. Gargija. Po. Ma e në të rëgë dhe të kujde. Që në të nga konë të në vësë obilip. Rëtëm të kujua. Të lë për të kujë, akëm të kujë. Pashka rësi me drijas të nga kusakme. Aldo më me të cërë. Që hejt dhe
Shampanos, sir. Ada Shampanos, the soul of the shaman. Martin, I'm fine. Me dear, me dear, did you matter? So you went tracking the John. Seriously, problem of Jane. She and Jamie McLaughlin in them. What's my mother of the dead shiny lady? Raugnet. So what do we do? Sola Նախոտ ես գավում արդրես։ Արմին դաղ խերխում դգմարը ուղաշի աղմորջնդը։ Չենի մակուլի շամդեք նամ դու ադակա ուրովիս դատովերպես մոմտխովին։ Նով դեղից է գոտ։ Չեն ռոմ արձեկով։ Ես չեմ է լեգենդիս նացիլի իղո ձրպասում։ Չենի սի զարմացած լեգենդիս նացիլի իղո։ Լրգոնի այդ չյաս իստորիաս է պյունդի եկրվա։ Հեպի ենտի դա ուգմաղոպիլ է բլովիս կրծինը պաստովեպս։ Դա ուգմաղոպիլ դի։ Ուկո դիդի խանի է դամավությլ է գրաս նիշնոս։ Այս էնի պատարամ է գուբարի չեմ ասաղվարելում։ Սարես ուարադո մարգամու գույույթ է առապելի, մի դամրում հորիվ է սակութարից խովրեպը կոնդը, վիսի բրալի է գոյլապելի։ Մեջ եմ է թեորի եմ այս, այմ ծուտաս մոյի պիկրեմ։ Սի եմ ովնի բիտ մոգիսմեն։ Ես չենի բրալի եմ։ Մարդլ Մեր վինույի գավիշ են թույս։ Երդի ծոտիտ, ապատի։ Ենք դասասուն լիար արիս, ջեն։ Արենդո ջոն գատգույևս։ Արախգույ եմ։ Merda. Sir, can you see that? That's tick tickets. Кайцет! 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 Не можете ли гнева, сэр? Джейн Смитти. Ուկոմ է որեց ադը չեմ իմ ուգլով։ Կարգին այրդի պատարաբում բիրասալաբարակով։ Ախլա սաղջի մի դիվար, ոտա պրես դավուծով ուրած եք գիտեմ։ Մեն ու կաստրեպ սաղարելու։ Ուկո է մի խվելի։ Ես մեն ընտիրոցը գավիցանի դրայի պիկ Չեն։ Մի պիքր էրում միսետի լամազի խերուգործ։ Նողոր չոբիս դիլամ, մի չեր սիտղովիթի մինձ գատմոնցեմա։ Հաց մաշեն էր ձենի։ Ամաս ախլրատոմ մե ուգնեմի։ Մրող դադամ էր զգույան նախսան դեղոխում է, իրիթի դայց ողխ
Κάργη, έχω την εγγύρια. Ναι. Επίκρε ρομάζε τι όλα μαζί κατσίς μου κουά, και μου τους ακαμπτή αρδό ουόλεπι έτμετκι. Ես շետես խոլոց ամուշավ այլ ու։ Համ խոլոց ամուշավ։ Հավի դանում է։ Անգարեպ ամամը ձրավ էպտե։ Իրդի մատով ասատի գլողթի լովիստուս։ Կարգի։ Կարգի։ Gamajoba John. Hey Bill. Gamajoba Bill. Are you all right? What the fuck is here? Okay. Gargi. By the way, Kormasla John. Albat veshenishne, magram man kana trotuarze gaachere. Yeah, thanks. Oh, didi madloba Bill. Gargi, gamashedobisa. Gamashedobisa. Ես ավսոտ խալի խարս ագարելու։
არ ტროლა ეცილა საქმელების კეთება. არ მესმის ამაში ფულს როგორ გიხდია. Come on, honey. How did I get to your house? Come to dinner. Mommy, go შემიძლია. მიდი, მიდი. Come on! მიდი. You want it? ასე ძალიან გინდა. Yours. მაშინ მესროლა. ყველაფერი რიგზეა. თქვენი სახლიდან საშინელი ხმაური ისმოდა. ხო, ყველაფერი რიგზეა. ყველაფერი კარგად არის. ესე იგი, მართლა ყველაფერი ნორმალურად არის. დიახ, ყველაფერი შესანიშნავადა. ძალიან კარგი. ესე მეგობრებო, შემთხვევით. გამიშვიდებით. აბა, ფიცებო. მე მოდი დაიწყეთ რა კარგია. ეს თუგანგაში იყო. კიდე ხუთი წუთი რა დედა. ფაილი ჩატვირთვა, ჯეინ სმიტი, $400,000. მას თუ შემოთავაზებაა, მაგრამ ნახევარ მილიონზე ნაკლები თანხისთვის ლოგიდან არავდგები.
Pahalı çadır tamam. John Smith'in 36 yatar doları. Across my big brass bed, lay, lady, lay, lay across my big brass bed. Mal sanatı mı aradın Tom? Biz de seni sarar geçeriz. Olur. Gaksız kuastan şey çöğünüm şöyle bu leba. İki de nedir el adam damak vali? Jean-Luc Gaspar'ı sakmızı kalmamızı kız. Ah, Merto. Ha. Es kamca meyotu ne vayru. Daha yutu. Arkası mı da çöğünü polisiyle liste var zaybet. Bıra indirim çamağın söz. Ara? Ara. Percussion grenades. Kumbari sapet gibi sıkmamda mı kova maşin titik mi sarap verim esmadı. Mega deo peri usulü var çoğum. Ne yapayım sen titik sahip tadıları kurtulam. Sami ne gülüm okşan bile oluyor, sakın çalıcılım okusun. Kuru sapkız da zeyni bulmak için. Operasyon şimdik normal uğradık dinavuz. Ara. Artmayayım. Şimdi tarayan. Gitmedi karmaya git. Kaygısı, kaygısı, Kuzmuzlar da sağa temiz olsun, şenim o şöyle badama balesin. Ne ki şeni? Ama işte dur, sen durmazsa şey zavallı, bana gel. Ama da sağa da dedim. Merak onun da avi kukalis pistoleti. Şöyle, dam seni. Ara. Kvantro. Saç abi. Gamut yiyen, gamut yiyen. Kanak uçurdu be.
Görüşürüz. Ուղղ շուտի թույա մակալ սարմի բրունևս։ Մեմ շուտի դովիս կարբոշի ավում շավովդի։ Հա։ Մենք լիամինց եմ որոգոր կապասեպտի։ Մեմ գոնի էրտմեն է դիստույս սիմարկի արում դա գետքը։ Արա, արա։ Հարցմեր ծավլովդի է ընտի էիշին։ Հապասատ ծավլովդի։ Նոտոր դամերս ունիվերստետես խելոնեմես իստորիս պակուլտեզը։ Մատլա։ Հո, ես ադամիանից ու սոտ խոտվելովից գապարտոյ է ասուցղով սալց։ Ասագելի է։ Հողոլ ձլ սում ուղր ամցերեմ են թանուշորովի սարձակսը։ Առաս դող սամանցոնը շերի մողզատ է գոլի սաճմել։ Սխովրի բաշի առունդ գարու արկու ուրաստան։ Սաճմել սրեստորան շիվ ուգ է թարի։ Ես սաշինել է ամդեն ուղի։ Ալեն մոնձոնց։ Մարդույով երվորդ։ Հա։ Հուշանի։ Ախով է։ Սերպասո մանքաներով գորդակ ավս։ Սախորելով, սնգով դեմրեմը չամոր ուշելով։ Սաճը գաստոր է։ Հետ գավաստոր, իստի դիոտի եմ ակարի գրողոր դարիս։ Սաղարելով։ Մոտի սաճը ստան մետ ավջտեղի։ Արա արմիդա։ Դամսույ, դամսույ։ Մեի սուլ ասետի մանքանի դավդի օրի։ Մի խմդի ասախլեսի վար։ Կարգի միդի։ Միդի։ Միդի վար։ Միդի։ Ախար է։ Մանքանը բրոնի դեպուլի է։ Բրոնի դեպուլի է։ Իձ էս ադրսունը մետքա։ Չենամդ է։ Սպացոր եմ գալդը։ Հայտոն չիմ, չեր ագան գիշտի, դան շվերմի։ Ամզով ամդե շենմի մի գանի։ Ես վեգան շիմ ուղտա, ձալեն պրալի ուղարվի։ Մի թուար եսի։ Կարգի, եգոպա, եգոպա։ Միդի, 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 միդի։ Իմ կալի սախելի դա դազգովիս նոմերի մի խարի։ Դա, չերիմ կալ զարմոգլավ։ Մանքանաս։ Սաղարելով, ես եմ սաղոտերով, դետքոն շեն են սուղ սիմարդրեզ մեր ունեղոտի։ Չյան խոտիր տրինց միղավ եմ շատ լբիրոմ դամեն խոցել։ Մարդլա, ապա ես կացի մենիքով, կործ ուշիրում ամանդ կարասաղեր։ Դա կիրավ է բույնում սախի Հոմ գեմ ունեմ ուդիմ, ամաշեն է, դարոյուն զուրջ մինը խարս մետքի, հատացեմ աշի պանտազերուս գունդուլի։ Հովիցի։ Հաղար միտա ամազ լաբարակի։
او میزنه؟ او میزنه؟ مت میزد بار میدی اخلا تاویدن اون نگاه بیتون خیلی تمانیتی نه برای لیور نگیره ای دیو دیوار کسلشی نبدون شغله بیتن ارتت ما بدی دستاشی نده با اما ساچمی نکویه نبا دیت میم تو شیز ده بیز گاو بیتویت میز تو اگه اونه بیت هرگز بیت مستو چیمی درمو گریه نه جون دیلان شده بیسه ایده دیلان شده بیسه میخاری ارم چوت خالی خواه نکنی، ما خودی از رزه، ما گالی زیگ نتواره اما از چیم زیم باب؟ زنی چود از زرمتی با میمیده بابا دیر، ما بسمینه، زلنگا میخواده شنی نخواده این ایدی، قولت غبت ما بسمینه، سریزولوی پروبلیم ها باکس نگواره، پروبلیم هایی مساکس، ویس کرک زیز کسی گویه، او کچا قبل سره، البت البت؟ ره البت، تلی چونی کانتور، اتکن زنی ندیرو، شی ازل بامیسید شن؟ مه؟ شن را شوی بی؟ مه اسمان را شوی بوده ایسه داوی غاله پیازت دوش دوگا بار تا سایر دو داد، چه میبالی گاوکس؟ را سیر هرس؟ ایسه اگه تروی رو ارتفان ایت سویرگا بول گیبت ایس اشکاره ها دا ایسی را اصلا نومی گولیب گایگه اگه دیدی خانیه جونه سویت سنو دا میز خوال باشی ساکمک دیدی آدگیر میگاوی ها ایدی گیه قوبا، ما میسمینه اما چه میکن تو را دیگه است؟ از تو این خواب فرموشه هست، ویزت میبه جو، باشی تو داد خود از سکمه ایسی که بیا شن مته و اخزه موشه هسته، ایسی که مته و اخیز کنگوره تخزه خیلی بیتر ایسی تکوه میگه جانه، بلا پلی زرین مرتبه دارست روگورسکی رزرواتسی سازو رو بیدن، گفت مرچا، او که رزرواتسی از گالی تکنه بید رمده نتر رزولت داری سکمه، رمده نتر رزولت، او رو ایسا ما اصلا شده روید گلتو بایگو ایکاتی قوی شورس هم کن مالا میس مکن کده دیگه هره ایچه میسک میره ایس نمدون مرگو باری ایسا تاقل سیو شیاره ریبا مویتاده مغرز ریلو با اصلا تیاس خودات سوم خاریس توت سخولت شیه ازده براغل شانسی گامو گیچن دیت اون نشنول شانسی جونی مگر ماینز ارتا تو دار چوی تو کنی ساکمیت اصولیه تو مو آخر خبت تا ایما سیپوی توی تسمات تو کنی زمیدات شیر دیبا قرگی ایخ نیبا میوگنی، پدرال ورساز مرتلاشی میتیز کچا کامیرا شیقاوت ده بلوکشی سریوزولی داتوی سیستم هاکت، ترما ده این پرازی تلی سنسورولی گادم چمی بید مامی سیکی تو اغرد آوال چنی بیتی، کماد لوب جز زرما ده بزگی سرور من دیسی کلونی گاده اولیش که اگنی سنترالو رایون افت چی دیلو داسه ویتس میمات طوله بید، رو گرد سامس کمازی از درما گیمیلی بیجه با، سخوار اغزه گادر تیترا چه مویچه با چه بیهای ایس نگادی نیک، تو شیز لبا از سی یک داسه بولو ترا گیده، سخوار اغزه گادر تی بیچه ریون، زلیان گزر با مگرما را اوشه بست Հայքի դամ միկ ուեքնեմբա, այլքտրով ազգավտի իշավ թու առայ եմ տիպս կամովիպան, թել են մարդիվ եգեք մա ամագրամ է պեկտուրի Հոս աղորով միտ խայարը բյավրի կացի մոգ եգի լավս Չեմ թույ սրամ նիշնուալ բաղաքուս Հայքին է Հո, դա ախլովի ծամոցան, դա մագամը տավարի է սարիցրամ Մե ես համաս տորմետի Համաս տորմետի Հոգոր Սող ջրժամ դերնի մեզ էր դրող ուղատուկ լավտի Հանի
Sir Pason. Perimetri საკონტროლებ? Ყველაფერი შევაგოცებ. Полиция всех сейчас зарахтеба. Ყველაფერს ვაკონტროლებ. Ну, вразდები. ეს ჩემი პირველი ოპერაცია არ არის. Мне гони, я с тема могу дохолет. Карки. Так марцхнив უნდა დახვიდე, ჯონ. Марцхнив. Марцхнив. Ну, мы с вами ясно мелабарагები, карки? Ухешат, ну мелабарагები. Марцхнив зати ту შეიძლება. Марцхнив ერთავალ. ხედავ марцхнив რა არის? შეხედე? ან პირდაპირ უნდა წავიდე. ან უკან უნდა დავრუნდე. დავკნა. Да, молодой, я хлеба ещё возьму. Хедав садовები. Хедав? Yeah. Так, хорошо. А хлеба внахав, мы ещё дам да молодой. Гетқи рац онда кна. Wait for my. А тебе бы твой повод გამოсавал. Чем смети тебя стало, молодой? Almost there. Ай, титкмис мисули хар. Вер хтоби ра არის მანდ. Мойтмене, рашები ჯონ. Рашები. ჩემ სიგნალზე შუქი გათიშე. მიდი. გათიშე. ჯენ, შუქი გათიშე. შეიძლება დაბრუნდი. უკან დაბრუნდი. მე გვერო, ხელბურგელები მოხსენე. ჩარტე. ვერაფერს ვერ ხედავ. ჩარტე. ახლა შუქი ჩარტე. მოკეთე. მოკეთე. ნი, მომეც პისტოლე. Зимуя, снабичвали. Эрсецас. Хом гихари чем сигнал заелодете. Импровизировали гегмитви мокмеде. Эс гегмидан гадахвела. Эс гег марбатар варгода. Рогор тар варгода. Сурулури гегма иго. Сторат мопикребули гегма иго. Чуе сакмеше зармодебас интуиция гансарвраус. Дацис ყველა სისტემა გააქტიურა. Чема интуициям გადაგვარჩენია, რაც თავარია დაბოლება შესრულებულია. ო პატარა ჯონი შოუ შედგა. ჩვენი კორტინების პირველ წელსაც ასე იყო და ჩემისთვის დაბადების დღის მილოცვა დაგავიწყდა. შენი დაქერებული დედისთვის. გუნდური მუშაობა სულ არ შეგიძლია. შენ ყურმოჭილი მონაკჭირდება? არა, მე საიმედო ადამიანი მჭირდება. ჯეინ, ადამიანს თავისუფლად ამოსულთვის საშუალებასაც არ აძლევ. რა? ამით რის თქმა გინდა? აი, შენ ადამიანს შეცდომის დაშვების უფლებას არ აძლევ. მოთხოვნა არ ყოფნის. სპონტანურობა შენთვის მიუღებელია. ამას ვინ გაუძლებს? ხოდან გაუძლებ. ჩვენ ხომ ნამდვილი ქორწილი არ ქონია. გამაგებინეთ, ვინ ხარ? გაჩუმდი. მოკლედ, შენ უნებლიერი აქტივის მოთმე, მე და ჩემი ცოლი როგორ განვიხილავდით ოჯახურ პრობლემებს? ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ იცოდე, ძალიან დიდ შეცდომას დაუშვებ. თუ კი ჩვენ არასერიოზულ ადამიანებად ჩავხდები, ამიტომ გირჩევ, მოგვიყვე რაციც. ჩვენს ბოსებს რატომ უნდა ჩვენი თავიდან მოშორება? გესმის? ძალიან ხოძერ ფასა, მოეთმინე. გეღობ. მე მგონი არ ხეს მძევლის თავში ჩემი ავტორიტეტის შელახვა. შეიძლება ამის გამო არასწორად შეფასო სიტუაცია. აბადი. მაშასე. ოკეი. ასე გავჩერდით? ეს დიდი შეცდომა იქნება უშენი მხრიდა. მოგეთე და მომისმენე. გეტყვი რა ვარიანტები გაქვს კარგი? ვარიანტი ნომერი 1. შეიძლება მოგეთე. ვარიანტი ნომერი 1. შეიძლება ალბათ ჩვენი გისმენთ. ყველაფერი უმტკნელო ჩაივლის. ვარიანტი ნომერი 2 არის შენ ჩუმათხარ, მე კი გაზით გაძრობ ფრჩხილებს. ეს ძალიან მტკივნეულია. ვარიანტი ნომერი 3. რაღაც დეტალები შეიძლება, მაგრამ ფინალი იგივე იქნება. შენ მოგდები. ბენჯამინ? მოთმინე მე და ნულა მომღან.
Արգի, արգի, նա խիմիս կոկտեյլի գամի գետում, ագարի տետ մարձխույս դա ուտխատ։ Պիրուելի, պիրուելի, պիրուել վարիանց վարջև։ Պիս դեպերի գետում արգի դարտմա եղո։ Հայ եղո, սպազմի գավուս։ Հելը միշե գրուլի մավուս։ Չիվեշիր աղացմի դեպս, ամու իղետ։ Հատի սամիզնի մեկ էրա, տկեն խարդ։ Հո, որյույնի։ Կեն սկանտոր եպշի գայի գեսոն ծոլքմարի գավիտը կատացղությաս որյույույ էր դավարեպազի գայի գզամնետ։ Ես չյանի կանտոր եպիս էրտ որյույ ոպերացիա, մա թունդո դատրոմ էրտվենետի մոգկլատ։ Դա շեն սատ Սուրատ ջիպեջ իր ատում շեին նխեն։ Հապարան ունա մեկնը, չաչուրջ չամեսվա, ունը կագենատ գրեպինը, ունը դաղեցվա, սպես կուրսի էրտեն որերտի, մապատի է, մագրեկցի էր ուղջան սարգոպի որ, սամեկերոտ կարգատույցիրով, Ara erdi. Little help. Տերետորի ասում սա։ Լապս շիգատավալ իկ կադերի մխավուս։ Արգի մի ատլասես պտեշի դավի մալեմի, մեր էր ակնատ։ Սասալ գետուր վիկնեմի չէ իզլեպա կատարջետ գիտեց։ Արմին դա էր մազը պիկրի մեր էր այկնեմա։ Չեն ռասի տղմի։ Ոջախուրը ծխորվա ագամոգի վիտա բաղի էրեպ։ Իդիոտոր սիտու Մագրամ միցի ախլատու գավեքցևետ ուտերեց խորեղ որ դամանում ուգիցևս, ամիտոմ կտավազով դավջետ դա ես ենիս ամբտամոտ մոնշորը տավիդան, դումցա շեն դուց աշվագին է ծատին։ Կմալում։ Կարգի, դա ծարի սարս, ծատ Մագարի մաղազի է։
Ama valla şaka zannedeceğini. Bilmediğim valla şaka da biteceğim. Açlık garibi var. Hovaram. Şimdi kovitme kartı. Arka sen mazıla bırakı. Meze bit zavallı. Ves tabi kovit kovit. Saat işe istes mi martu lepti mazıla. Thank you.
Ποια ώρες? Είσαι τι ώρα, Πέρι. Watch these, Lieutenant. I'm going to kill the soldier. Մեծ մածքնա թեմագրաֆը տանա մի դեմ մածքնա պլանգի շենի է, արջունը չեմ է։ Այքն է բոտը մախտա լապաս չէ իղոց չենց կատերս է։ Ախլա եք տրեմս։ Да и сидит царство дарми дать засло, а как бы что не врет, ваш янтан не ждет. Чумат. Սե ընտերեսու ադաշատ եգրոս մի աղծիտ։ Մենգոնի… Մենգոնի մշույների շետակի գողս։ Մարդրլի այս ուջերը մին դախոլ մեզ ագութարի խայիտ մող լամագրամ։ Մերը մի ինգեշլիս։ Հելի արմեն մոչիլեպա։ Ես կարգիա, մարդլա, սողջեր սագութար սուլությունը աջովա։ Ասետի է ուջախ ուրից խորեպա։ Հո, զուրստա տատիան շունը գարդխան։ Եթեց չու են ռեմոնտի գաղակետետ։ Դիեղ տանաց կապիտալորի։ Սխորեպա սուլ հաղաս դապտգոլեպեպս Հավեց է ուղալա պարիղթեպը։ Հան ուղալա պարիղթեպը։ Ուղարգոնի ետք են ուղթեր տովի ստիլի չեիցվալը։ Ես խելսուցքովս, ինձ էվ գայնտերեսըպ ծեքսին։ Իձ իտ մեմ գոնին սակմարիսի է։